მოგესალმებით, თქვენ უყურებთ Arts Fit for You. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი არის კოტე მარი, რომელიც აპირებს მონაწილეობის მიღებას 2016 წლის საქართველოს ჩემპიონატში კატეგორიაში Men's Physique და დღეს ჩემთან ერთად შეასრულებს ვარჯიშებს უგანიერესზე. იგი არის ჩემი მოსწავლე და მე როგორც ასე ვთქვათ, ტრენერმა ბევრად უფრო მეტ წარმატებას მივაღწია ტრენერობის კუთხით, ვიდრე სპორტსმენმა და მინდა ასევე ჩემი თოდნა თქვენს გაგიზიაროთ და გითხრათ თუ ზოგადად რა ვარჯიშები უნდა შევასრულოთ კონკრეტულად უგანიერესზე. ზოგადად ერთი ორი სიტყვით რაც შეიძლება უგანიერესს და მის ფუნქციას არა მარტო ორგანიზმისთვის, არამედ მის ფუნქციას ზოგადად ადამიანისა და სპორტსმენის ფიზიკურ და ვიზუალურ მხარეში. უნდა გაითვალისწინოთ ის, რომ ზურგი ადამიანის კუნთოვანი მასის 40% წარმოადგენს და მისი ვარჯიში არის ძალიან მნიშვნელოვანი ზოგადად სიმეტრიისა და ორგანიზმის კარგად განვითარებისთვის. ასევე კატეგორიაში Men's Physique ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ზურგის დეტალიზაციას და ზურგის განვითარებას. ხოლო მის გაშლილობაზე და მის ასე ვთქვათ სიგანეზე დიდ როლს თამაშობს სწორედ უგანიერესი კუნთის განვითარება. ბევრს ეშლება და ზურგს მიატვის ხოლმე რა უგანიერეში და თვით რომ ბევრი ვარჯიში აი უგანიერესზე მუშაობს, ეს მცდარია იმ კუთხით, რომ ზურგი არ შედგება მარტო უგანიერესისაგან, აქ არის დიდი და პატარა მრგვალი კუნთები, ტრაპეციის კუნთი, ზურგის სტაბილიზატორი კუნთები. კონკრეტულად კი არის რაღაც ნიუანსები, რომლებიც შეიძლება დღევანდელი ვიდეოს მიმდინარეობისას თქვენ სასაცილოდ მოგეჩვენოთ და შეთქოთ, რომ ეს მცდარია და ეს ესე არის მუშაობებს, მაგრამ თუ თქვენ თავზე გამოსდით, მე მივხვდებით, რომ ეს მეთოდიკა, რომელსაც მე ასე ვთქვათ, ჩემ მოსწავლეებს, რომლებსაც პრობლემა აქვთ უგანიერესზე, მე ამას ვწერ და რამდენჯერმე ეს მართლაც მუშაობს. ზოგადად კი ანუ რა შეზღუდვები აქვთ მით უმეტეს მათთვის, მინდა გავამახვილო ყურადღება, ვინც კატეგორიაში Men's Physique გამოდის. შეზღუდვები არის კიდე ის, რომ როგორც ვთქვით, ზურგის მასიურობაში და ზურგის სიგანეში გაზრდაში დიდ როლს თამაშობს ისეთი ვარჯიშები, როგორიც არის შტანგის შეტანა, ამოქაჩვა. ეს ორი ვარჯიში კი ყველა ვიცით, რომ ზოგადად ზურგს და არა მარტო ზურგს, ასევე წელის მიდამოს აძლიერებს და ადიდებს. ხოლო ფიზიკისთვის ბევრ პოზაში მნიშვნელოვანი არის, რომ იყოს წელი წვრილი. ეს ვარჯიშები რა თქმა უნდა ამოღებული არის, მე ავწერ ამ ვარჯიშებს ჩემი სპორტსმენებისთვის, რომლებიც აი ამ კატეგორიაში მონაწილეობენ, მაგრამ არის მთელი რიგი საშუალებები, მადლობა ღმერთს, თანამედროვე სპორტულ დარბაზებში არის ისეთი მანქანები, რომლებიც იმიტაციას ახდენენ იგივე შტანგის შეტანისას და იგივე ამოქაჩვისას. ამ ვარჯიშებს ჩვენ ნელ-ნელა გავივლით, წარმოგიდგენთ რამოდენიმე ვარჯიშს, არა სისტემას, ასე ვთქვათ, ვარჯიშს და ზოგადად აი ამ ვარჯიშის შესრულებისას როგორ უნდა მოვახდინოთ წელი დაჭერა, ხელის ჩამოწევა, სათანადო უნდა ჩამოვწიოთ ხელი, რომ მხოლოდ და მხოლოდ უგანიერესმა კუნთმა იმუშაოს. პოზირებაში, როგორც ასეთ უგანიერესი კუნთი ძალიან დიდ როლს ასრულებს და მას საჯები ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ და უფრო მეტად ფასობს ქულების დაწერაში, ვიდრე კერდი და ვიდრე ხელები. ერთი ვარჯიში, რომელიც მინდა შემოგთავაზოთ და მისი შესრულების პატარა ფანაირი ტექნიკა, რომ მუშაოს უგანიერესმა, ეს არის ბლოკზე სრულდება ეს ვარჯიში, ეგრეთ წოდებული პულოვერის იმიტაცია სრულდება, ხოლო პულოვერისაგან განსხვავებით პულოვერი კეთდება განტელით, აქ შეშებულია ბლოკზე მყარისა კიდე გამოვიყენოთ და აქაც კეთდება ორ ვარიანტში. პირველი ვარიანტი, რომელიც შეგვიძლია ჩვენ შევასრულოთ, ეს არის განიერი ჩიდით და გადაგვიდეთ ხელები და ვხევართ სოტა აი ესეთი კუთხით, რაც არ ვიშტებით, ანუ პორის პარალელურამდე არ ჩავდება. ჩამოწევისას ხელები ჩამოგვაქვს უკან და უშვებთ ზემო. ერთადერთი რაც უნდა გავითვალისწინოთ ის არის, რომ აქ ჩამოწევისას უკან ბოლოში ასე ვთქვათ ზურგში ფრთებს რომ ეძახით და მათი შეერთება ხდება აი ამ მომენტში, როცა ვაკეთებთ, ანუ ჩამოგვაქვს და ბოლოში ვაერთებთ ხელს. ამ შემთხვევაში ერთვება ტრაპეციის კუნთები. ვინაიდან ჩვენ არ გვინდა ტრაპეციის კუნთების ჩართვა და გვჭირდება მხოლოდ და მხოლოდ უგანიერესი, ვაკეთებთ შემდეგნაირად. ხელები მოკიდეთ ცოტა უფრო, ცოტა უფრო ვიწროთ კიდეთ ხელებს, აი ესე, ვიხრებით წერში და ვაკეთებთ იქ. აი ესე ბოლომდე არ შეგვაქვს ხელები, რომ არ მოვახდინოთ აი ამ ადგილების შეგუშვა.
ამაში შეთავაზებულება ასევე მოითხოვს იმას, რომ ფელები იყოს უძრავ მდგომარეობაში და იდა ყოველთვის იყურებოდეს ხელი. შემდეგი ვარჯიში, რომელიც მე მინდა შემოგთავაზოთ, ასევე უგანიერ ესე, ეს არის შეტანის, შტანგის შეტანის იმიტაცია, ასე ვთქვათ, ან ძალი ხელით აკეთდება ასევე განტელითაც, მაგრამ ამან გავაკეთებ ტრენაჟორზე, ოღონდ გავაკეთებ ძალი ხელით. ვინაიდან ანუ რა განსხვავება არის ახლა, როცა ჩვენ ვარჯიშს ვაკეთებთ ორი ხელით, ჩვენ ვართ შეზღუდული მოძრაობაში და ასე ვთქვათ, ნეგატიური ფაზა შედარებით მოკლეა. როცა ვაკეთებთ ძალი ხელით, ჩვენ შეგვიძლია ცოტა მოვიხაროთ და უფრო მეტად გავშალოთ ხელი. ეს გამი ცოტა შეგვიძლია პროგრამოთ. ესე. ოღონდ ტექნიკა სრულდება, რომ აი ეს საკიდი, ასე ვთქვათ, მოძრაობისას ხელი უნდა გავიტანოთ არაპირდაპირ, არამედ უნდა მოვახდინოთ იმის იმიტაცია, რომ თითქოს ქვევით ჩავალთ. ამ შემთხვევაში უკვე მუშაობს უგანიერესი აი აქედან, აი აქამდე და სწორად შესრულებისას ქვედა ნაწილში ვიგრძნობთ ჩვენ ამ ყველაფერს. იდაპი არის ქვემოთ და მხარი დაუშვით. ვარჯიში, რომელიც არის ჩემ სისტემაში, ასე ვთქვათ, ეს არის ყველასთვის კარგად ნაცნობი კლასიკური ბლოკის ჩამოწევა მკერდამდე. ოღონდ ჩვენ შემთხვევაში თუ გვინდა რომ მხოლოდ და მხოლოდ უგანიერესმა იმუშაოს, ვაკეთებთ შემდეგნაირად. ხელებს კიდევ რა თქმა უნდა განივრათ. ჭიდი გვაქვს, სწორად აი ესეთი მაიმუნის ჭიდი ეძახიან, ასე ვთქვათ, აი ზემოდან უნდა იყოს ხელი გადადებული. ამ შემთხვევაში უფრო კარგი, უფრო ეთიშება, ასე ვთქვათ, წინა მხარი მუშაობისას. უნდა მივიდეთ რაც შეიძლება ახლოს ტრენაჟორთან და ჩამოწევისას ჩამოგვაქვს არა ბოლომდე, ესეც დაზე მაქსიმუმი არის, აგვაქვს ბოლომდე და ჩამოგვაქვს შუბლამდე, მარტო შუბლამდე, მეტი არა. აი ეს ამ შემთხვევაში დააკვირდებით კიდევაც მოძრაობაში მარტო გარეთა ნაწილი მუშაობს, დანარჩენი შიგნით არის იზოლირებული და საერთოდ არ ერთვება მუშაობაში. ისინი სისხლით არც კი მარაგდება, იმდენად რბილად არიან. აი ამ შემთხვევაში მუშაობა მიდის მხოლოდ და მხოლოდ უგანიერესზე. გავაკეთეთ ამ ვარჯიშს, ასე ვთქვათ, თავს წინიდან თუ თავს უკნიდან, პრინციპი არის ერთი და იგივე. და კიდევ ერთი რაღაც უნდა გაუშვათ ხაზი. იდაყვები იყურება დაბლა, რა თქმა უნდა, და არ მოდის უკან. მოდის ქვემოთ. ქვემოთ, რომ მოვახდინოთ უგანიერესის შეკუმშვა და შემდეგ კი გაშლა. რომელიც მე მინდა შევოქთავაზოთ, გირჩიოთ, ასევე არის შეტანა. ამისთვის რა თქმა უნდა სხვადასხვა მოწყობილობები არის. იდეალურია რა თქმა უნდა, თუ ჩვენ დარბაზში არის ჰამერ ტრენინგის სისტემის ტრენაჟორები, მაგრამ თუ არ არის, შეგვიძლია ესეთი რაღაცა გააკეთოთ ბლომ ტრენაჟორზე შემოტანა. უბრალოდ ერთი იმის გათვალისწინებით, რომ ამ შემთხვევაში იდაპებს თუ ახლოს მიიღებს ან კორპუსთან და შეიტანთ მაქსიმალურად ღრმად, უკვე ჩართავთ ჩიგნიდან აწევით. მაგრამ თუ ჩვენ გვინდა მხოლოდ და მხოლოდ უგანიერესი ვამუშაოთ, აი ესე 45 გრადუსიანი კუთხით დავიწერთ ჩვენი ტორსიდან, ასე ვთქვათ, და შემოგვაქვს ბოლომდე არ შემოგვაქვს, შემოგვაქვს ისე, რომ აი ესე მოძრაობაში ხედავთ კიდევაც, რომ ნაკლებად ხდება აი ასე ვთქვათ აი ამ ადგილის შეკუმშვა.
ვარჯიში, რომელიც ჩემის აზრით, არა მარტო ჩემის აზრით, მეც მანამდე სხვა სპორტსმენების, სხვა ბოდიბილდერების მეთოდიკით ხელმძღვანელობდი და ისინი დახმარდნენ, რომ ზურგის, გარდა კონკრეტულად განიერი ზურგის ჩამოყალიბებისთვის აუცილებელია და ნომერ პირველი ვარჯიში არის აზიდვა ღერძზე. Რა თქმა უნდა, ეს არის სრული სიმართლე და აზიდვას უბრალოდ ვაკეთებთ იმ განსხვავებით, რომ არ ვიზიდებით ბოლომდე. Ავდივართ, აკეთ მაკეთებს მოკლე მოძრაობა. ჩამოვდივართ ბოლომდე. Ავდივართ. ჩამოვდივართ, ავდივართ. Ისე, რომ მარტო შუბლი მივიდეს ღერძამდე. Ღერძი აზიდოს რაც შეიძლება, ასევე გირჩევთ ღერძზე მიზიდოს, აი ეს ვიწრო ტიპით რო არის, ხელები აი ამ სადღაც მხრის სიგანემდე რო არის, ვინაიდან ამ შემთხვევაში თვითონ ამ ვარჯიშის შესრულების მექანიკა და ხელების მდებარეობა ისეთია, რომ მაქსიმალურად სიღრმეში ვერ გავიტანთ. არის ერთი გამონაკლისი ის, როცა ჩვენ მიზიდოს ვაკეთებთ მკერდით, ამ შემთხვევაში ზოგადად მთელი ზურგი მუშაობს, ვახდენთ ღრმად სეპარაციას ჩვენი ზურგისას, ხოლო თუ გინდა მხოლოდ მხოლოდ უგანიერესზე ვიმუშაოთ, ჩამოვდივართ ბოლომდე და ავდივართ ისე, რომ აი ეს იდაყვები ჩამოდიან და შერდებიან აქ. ამ შემთხვევაში უგანიერესი მუშაობს იდეალურად. სხვა ყველა შემთხვევაში, რაც უფრო ღრმად შედის ხელები, უკვე ერთვება ზოგადად მთლიანად ზურგი. ეს იყო ზოგადად ყველა ის ვარჯიში, რომელიც ჩემის აზრით, ჩემი ასე ვთქვათ, სუბიექტური აზრით, კაი ვარჯიშები არის იმისთვის, რომ ჩვენი ზურგი გაიზარდოს სიგანეში. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც არხზე წერს და გვეკითხება და რამოდენიმე კითხვას მინდა გავსე პასუხი. ასე ვთქვათ, კითხვა იყო ეგეთი: რამდენჯერ ვავარჯიშოთ ზურგი კვირის განმავლობაში? მე გირჩევთ, რომ თუ ზურგი ჩამოგრჩებათ, გააკეთოთ ჯერ ერთი იზოლირებულად ზურგის დღე. მიხვიდეთ დარბაზში, ივარჯიშოთ ზურგი, სხვა არაფერს არ შეეხო, დატოვეთ სისხლი ზურგში, წადით და დაისვენეთ. კვირაში გავაკეთოთ ესე ორი დღე. ასევე გირჩევთ იმას, რომ ეს კვირის სპლიტი დაიწყოთ ზურგის ვარჯიშებით. ხოლო ყველაზე მთავარი, რასაც მინდა ხაზე გავუსვა, ეს არის ის, რომ კვება ზურგი, როგორც დასაწყისში აღნიშნე, არის 40% ჩვენი ზოგადად სხეულის კუნთოვანი მასის, რასაც ჩვენ ვზრდით, და შესაბამისად ჩვენი კვების ყველა დიდი ნაწილი წავა მის აღდგენაზე. თუ ჩვენ კვირიდან კვირამდე არ გვაქვს ზრდა წონაში, არა გვაქვს ზრდა ზომებში, ასე ვთქვათ, წეგი ჩვენ რაღაცას არასწორად ვაკეთებთ. ანუ ვარჯიშებია ზედმეტი, ან დასვენება ვაკლდება, ან კვება არის ნაკლებად გაჯერებული ცილებით და თუნდაც ნახშირწყლებით. იმუშავეთ საკუთარ თავზე, მოუსმინეთ თქვენს ინსტრუქტორს, თუ გყავთ, დარწმუნებული ვარ, თანამედროვე ინსტრუქტორებმა საკმაოდ ბევრი რამ იციან ტანის მშენებლობაზე. ისინი მაქსიმალურ შეესწებიან თავისი განათლების ფარგლებში, რომ თქვენი სხეული ჩამოყალიბდეს ისეთივე ლამაზი და ისეთივე ყოხტა, როგორიც სურვილით გაქვთ თქვენ. ისურვებთ წარმატებას ზრდაში და განვითარებაში. დიდ მადლობას გადაუხდი ფიტნეს კლუბ დიღომის ჯიმს, სადაც ჩვენ სისტემატურად ვიღებთ ამ ჩვენს ვიდეოებს. მოიწონეთ ჩვენი გვერდი, მოიწონეთ ჩვენი არხი YouTube-ზე და ჩვენ ყოველთვის შევესწებით თქვენი სურვილები ავასრულოთ და თქვენს კითხვებს გავწევთ ამომწურავი პასუხი.